შენი დედის მუტლის ღარში შევტენე მთელი მსოფლიო. შენზე რაც გამოურეცხე მუტელი პაჟარკა მოდის შენ შეყლი შვილო შენ. ყლე მამა შენია. შენს და შენი მთელი ოჯახი შენი დედის მუტლის წაგის ღარი მოვტანვე. შენი დედა მოვტანვე? რატო ხარ ან არის ყლე პროსტა? ან დედა შენს რას ერჩი? რა გეშველებო? ყლეს გაგდენ ტრაკში. ვაფშე დედა გყავს თუ სასაფლაოზე მიდიხარ? ანუ ღამე მიადგები როძინავს და უდებ, ხო? ვა, საღო. მიდი ერთ შეიგინე და მივიდივარ. 14-ის. არა დედა შენს რო უტყნავდი, თან იძახოდა ეგრე. როგორ და ასე რომ შეუდები, ჩემი შვილი მტყნავდა გუშინ მასეო და თან იძახო. არა, ჩემ შვილზე რომ შობერობდი, რა საუტყობაში რო ვიყავი, მუცელი გამჭირს და კლეა მოიყვანეს პირდაპირო. არ დაჭირვებია გაზდაო. ცოტა მამა შენია. ერთი დედა შენ შეაგინე დედის მუტელი და ვზიო. შვილი იყო. ბოზი შვილი იყო. დედა შენს არ შევაჩვენე მუტელში. მოგიტყან დავაჯვი დედა შენ. შეიგინე მიდი ერთი. ჯერ ერთი შენ ონლაინში ყლეო წერა ისწავლე. მერე მეორე გამოყლეებული ხარ, მერე მესამე შენ დედის მუტელის ღარში ვიტყნაურე მე. მერე მესამე შენ დედას გამოურეცხე მუტელი პაჟარკამადი შლანგის. მერე მეოთხე შენი ყლე დედა შევეცი. მერე მეხუთე მიდი კლავიატურა გადატენე ეხა. შენი დედა მოვტყანი. მიდი ერთ შეიგინე. მიდი შენი მოტყანი, კაი? დედა შენზე ივარჯიშე ჯერ. ვაფშე რამდენი წელს ხარ შენ? რა 22 შეყლეო, 22 წლის რო იყო მაგანაირი ყლე. ანუ ვაფშე დედა შენს რატო აგინებ? აუ რა ყლე ხარ რა გეშველა.